სასამართლომ განიხილა მხარეების მიერ წარმოდგენილი მტკიცებულებები და დაადგინა. ბრალდებული ზაზა გოგუაძეს ცნობილ იქნას დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 120 მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისთვის და სასჯელის სახედ და ზომად განესაზღვროს თავისუფლების აღკვეთა 1 წლისა და 6 თვის ვადით. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 50 მუხლის მეხუთე ნაწილის საფუძველზე დანიშნული სასჯელიდან 6 თვე განესაზღვროს პენიტენციურ დაწესებულებაში მოსახდელად. ხოლო დარჩენილი 1 წელი ჩაეთვალოს პირობითად გამოსაცდელი ვადით. სხდომა დამთავრებულია. Metrიანი, ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. გამორბენი დარტყმა და მოახერხა მახარაძეებ და მოიგერია ეს ბურთი. ასევე უნდა თქვათ, რომ არ იყო კარგად ეს დარტყმა შესრულებული, მახარაძე ხელით აიღო ეს ბურთი, გაგზავნა წინ ლუკა ვადაჩქორიას, მისამართით ვადაჩქორიას ანგლის საეხმარება, თუმცა არ ჭირდება ლუკას დახმარება, თვითონ მიიწევს წინ დარტყმა და არის, მიმინო გაიტანა. მიმინო გაიტანა და ბოლო წუთებზე სასაული მოახდინა რამაზ რაზმაძის გუნდმა. აბსოლუტურად რადიკალურად შეიცვალა სიტუაცია მოედანზე. მიმინომ გაიმარჯვა, მიმინომ მოიგო ეს თამაშის გადაწყვეტა. მიმინოს ექიმი რამას როგორც დღევანდელი და ბიჭებო თქვენ როგორც დღევანდელი გამარჯვებით გაგვაბედნიერეთ აი ესე გამარჯვებული ყოფილიყოს მთელი თქვენი ცხოვრება რა მიმინოს გაუმართ იურას სახე მანახა იურას რა აგინო აჯერდი ბატონო რამას მე ზაზა და მახარა დავრჩები დღეს და ზედარჩები ხო არ იქნება პრობლემა ზეგ მარჯისე თავიზოზე მოვთ ზაზა არ მიხაროს აი არა აქ ვარ ბაკონტროლოთ არ დალიოთ არა მე ხო იცი არ სულ არ გითხრა ლევი ჭვიან მარტოები ყველა წაშლები იურას რა ჭირდა ჯებით კი ჯეჯი შენზე უცხა შენი თავი ჩამოყარ გაუმარჯოს დღეს მიმინოს გაუმარჯოს ჩვენს მიმინოს გაუმარჯოს ამა ყველაზე გერას გაუმარჯოს ჩვენს მიმინოს გაუმარჯოს ჩვენს მიმინოს გაუმარჯოს სად არის ამდენ ხანს ბატონო მერაბ გამარჯობა. მაინტერესებს მართალია თუ არა რომ აქ ისტორიული მემკვიდრეობის ადგილას სავაჭრო ცენტრს აშენებთ? თქვენ რომელი არქივი? ჩვენ კურიერიდან ვართ და აი გვაინტერესებს რამდენად მართალია ეს ამბავი.
შეგიძლიათ ლინკი ჩამიგდოთ მე. იცით რა, უკვე არის ესეთი მოსაზრება, რომ გაგვთ პროექტი და მიმინოს ბოლო თამაშის შემდეგ ეს გუნდი სამუდამოდ დაიხურება. შემდეგში წინასწარ შევთანხმდით ხოლმე და ბატონო, მე უხერხულობას არ გექმნით ის მომენტი, რომ ამ ხელა ისტორიას ერთი ხელის მოსმით ანადგურებთ. შორია კიდე. არა. ახლოს არის. აი, იყო შენ ფეხი ხო არ გეცინა? ისე არა რომ ვეღია რომ. ის ძალიან მაგარი თამაში, მაგრამ პენი ფეხის პავლობზე ყოჩაო. ძალიან სულად გეთამაშებდნენ. სუფეხებში გვიწყალდნენ, მე ყურში ჩურჩულები, აი. ზაზაც სულად მოიცა, მაგრამ რაკან ვერ გაუძლო. ამაგას უეჭველი დისკვალიფიკაციას მიცემენ რა. ვერ გავიგე, რატო ვერ ისწავლა ეს თავის კონტროლი? პატარა ბავშვი ხო არ არის კიდე რა. ეგ 70-ის რო იქნება, მე 20 წლის ბიჭებით მეგს. კაია, მე ეგ 20 წლის რო 70 წლისას გავს, ეგ ტეხავს თორე. ნუ პირიქით ძალიან ოკეია რა. აუ ისე რაც უდია ხო ჩვენთან რომ ამე იშვიათად ტარდება თამაშები. განათებული როა მოედანი, იგლუსი შავე, ძალიან ჯადოსნური არ არის? ძალიან. თან რამე თამაშს ფეხბურთელის სხვა მოგამი. თვალებში გაჭერს განათება ეს ხალხი. რაღაც სხვა გარემოა, ვიცი, ძალიან მაგრად ასწავლებს. რა შევადარო ვერ ვხვდი. სექს? ბიჭებო, მოდი ამჯიგით. ჩვენ რამაძის გავუმართ? ჯოს! ენაც ვარ ჯო. გავუმარჯოს, გაიხარეთ. აუ ეს რა მაიმუნიკაცია რა მაგრა გაიძულწა ჩი. და გაიძულწა ეკა ურეკავს ორ წამში ერთხელს არ გაიძულწა მაინც არა. გეუბნები მე შეხო ვიცნობა რა იმენა გაიძულწა. შენ რა შევი რა მამაშენ როგორა? ისე რაც ლეილა გარდაიცვალა იმის მე რაღაცნაირად ჩავარდნილია სახში რა. მეს არ დავაკელი ამ ჩემი ამბებით და არის რა. ოდაი ბიჭები ამოვალთ გამომხიარებთ ამ დროებში რა. მაგრა გაუსწორდება ხო ის როგორ უყარხარ. იგი მე დავგებნა. ისე აქ ამბობენ უცხოელი ცხოვრება. და ჯანჯღერში. აურჩხული. ნუ არაფერი რა, პროსტო წყალმცენარეებია და ქვემოთ გიქაჩებებს კერისკენ რა, ფეხზე რო გედება და ხალხს გონია რომ უცხოელია. არ არის საერთოდ. რუცა. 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 გან აი, ორი ნებიულე. ხოთაი ხო. დაგაგვიანდა. დანი. მოდი აქ. რა მოგივიდა? არაფერი. რა არაფერი, მან ახე სახე. არაფერი. და  დანი, სულ დალურჯებული გაქვს დაჯექია. მან ახე. 10 წუთი. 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 10 წუთი.
დანი, რა მოხდა? დაიდე. ვარ მინდა რა. ნუ მეპასუხები, დაიდე. დაჯექი ნორმალურად. მითხარი რა მოხდა? ფეხბურთს თამაშობდი. მერე? ნიკუშა დამეჯახა. ესე რანაირად დაგეჯახა დანი? არ ვიცი თამაშის დროს. მატყუებ და დაისჯები. არ გატყუებ. აბა ჯინსებით თამაშობდი ფეხბურთს? ეხ დავურეკავ დედამის და ყველაფერს გავაკეთე. ო არ დაურეკო რა. მაშინ სიმართლე მითხარი ვინქცემო. რა ვინცემა აქეცემე. დანი, რო გელაპარაკები, სად მიდიხარ? დავიბანაო. არ დაგვიმთავრებია, იცოდე? გიეს რა სააქტიურობს ბიჭო რამაზას რო იმევა დავრჩეთ. თუ ნახე ელია ჩაფხატება. მოვიდა ყურში მეუბნება ჩები კარგად. სად ჩები? რა კი დაასწორა და ჩენამაც მაგრამ. რამაზა მაგარი კაცია. ოკრო. აუმაგის ბიჭებს. ამო რა ვიცით ხა? ნუ სანამ გავიცი. სალაპარაკო მოჩი. სალაპარაკო და ქშიაში. ეჩიც გაჯექი და ჭამოში. არაფერი ჩამოში დამშვიდი. აი წავა ზეგა. გამო სალაპარაკო. ერთი დოქტორა. გამო სალაპარაკო. არაფერი სალაპარაკო. და მე გელაპარაკე. არ გვინდა ეს დაწამულობა. რაც მოხდა სტადიონზე. აუიგერო სალაპარაკო. ფიხუჩი ხაში. და ბიჭო, შენ ხო გითხრეს რომ დაახვი აქედანო. ხო გითხრეს ბიჭო. პაპა, შენი ჭირიმე რა. წამო რა, ერთი წამი რა გარეთ გავიჯო. ადი გარეთ. შენი Look, tell a man no trouble, I don't want beef, man, I just want vibes. Big man like me, no need for the telephone hype. I got too much getting online. One rule, then I'm on side. Wrong move, I bet they gon' ride. No need for the telephone hype, nah. No need for the snoozing. Big whip outside, I'm cruising. Big აი, მივდივართ დაუშვათ რაღაც ბიზნესთან. თქვი რამე ნებისმიერი. შოკოლადის ქარხანა. ვთქვათ. მივდივართ ამ ძველ შოკოლადის ქარხნის მაგივრად, ვხედავთ რომ შეიძლება გავაკეთოთ რამოდენიმე პატარა ობიექტი. მე ამ პატარა ობიექტებს ვარემონტებთ და ვაქირავებთ რაღაც ბიზნესებს. ამისთვის გვჭირდება ფული. ხო. ფულისთვის მივდივართ, ვნახულობთ პარტნიორებს, ვისაც უთანხმდებით, რომ ამ გარემონტებულ სივრცეებს იქირავებენ და ამ გარანტიით მე მიდიხარ ბანკთან, ბანკი გაძლევს ფულს ბიზნესის განვითარებისთვის და საბოლოო ჯამში ამ მკვდარ
შოკოლადის ქარხანას აძლევ ახალ სიცოცხლეს. ანუ ამ შემთხვევაში ესე იგი შოკოლადის ქარხანა არის ეს ბაზა და ამ ბაზის მაგივრად ამის მერე იქნება 200 ობიექტი? დაახლოებით. ოღონდ ეს იქნება უფრო მულტიფუნქციური სივრცე, სადაც ახალგაზრდები ივლიან და იქნება ყველაფერი: კინოთეატრი, დარბაზები, აუზი, ნებისმიერი გასართობი. აი ხა ცოტა ვერ ვიკაიფე მაგით, მაგრამ რაზე? ანუ წარმოვიდგინე, შენ მიდიხარ ადგილას, სადაც ვიღაცამ წლების წინ რაღაც ბიზნესი გააკეთა, ხო? შენ მიდიხარ ნაწილებად შლი, მე უნდა გაყიდო, როგორც მანქანებს ყიდიან ხოლმე და ეგ არ არის კარგი. იცი რა, საბოლოო ჯამში შენ თუ არა ვიღაცა სხვა გააკეთებს და თან ისე რომ ამ იერსახეს არ შეუნარჩუნებს. მე რა, იგივეა ვაფშე რა მნიშვნელობა. აი, შეიძლება. იცი როგორ ვიზამდი მე? აბა მივიდოდი ამ შოკოლადის ქარხანაში და გავერკვეოდი, რატომ ვერ ეყიდებათ ის შოკოლადი, რა უჭირთ. მე გავაკეთებდი ბრენდინგს და თავიდან გავყიდი ამ შოკოლადს და რეალურად მე რასაც ვიზახი, ეგ არის ახალი სიცოცხლის შეძენა და შექმნა და არა ის, რასაც შენ. იცი რა, ესე გააჩნია, როგორ შეხედავ ყველაფერი შეიძლება, მაგრამ ფინანსური სტაბილურობა ეგეთ ბიზნეს არ ექნება. ნუ ეგ არის ზუსტად, რა საბოლოო ჯამში მაინც ყველაფერი ფულის გაკეთებამდე დავიდა. ხო, ეგრე არის, ყველაფერი საბოლოოდ დადის ფულის გაკეთებამდე, როგორც არ უნდა შევხედოთ. ეს ცუდი თვისება აქვს სიმდიდრეს. აბა. კარგი, უნდა მოუფრთხილდე, მოეფერო. თორე დღესაც შეიძლება ვაფშე აღარაფერი აღარ დაგშეს და აი მაგ ფულის თვლაში და სიმდიდრის კონტროლში იმდენი რაღაც გემაზება ცხოვრებაში, რომ ვაფშე ყველაფრის გარეშე რჩები რა და ეგ არ არის კაი. შენ Citizen Kane ერთი ფილმი არ ნახე გაქვს? კი. მაგრამ ეგ ფილმია და ცხოვრებაში სხვანაირად ხდება. ყველა ძალიან ცუდი. რატო? წარმოიდგინე იმის მაგივრად რომ აქაურობა რესტორნად გადააქცია, შენ შეგიძლია რომ გუნდს შენი განათლება და რესურსი მოახმარო და მე განავითარო. ანუ ძალიან მაგარი გუნდი შეიძლება იყოს თავისი ესეთი ბაზით, ისტორიით. მილიონი რამე შეიძლება გაკეთდეს და გადაივსება თამაშებს ეს ტრიბუნები რა. თავში ყრის ადგილი თუ გინდა, ამის თქმა მინდა. რომ ამაზე უკეთეს ადგილს ვერ ნახავ რა. ეგ იცი რა, იმ შემთხვევაში, როცა გიყვარს ეს სპორტი და მე საერთოდ ვერ ხვდები ეს ადამიანები რატო დასდევენ ამ ბურთს. იმ დღეს ფეხბურთს რა უყურებდით, გახსოვს? იქ ერთი კაცი იყო. ნოდარი, ხო? ხვიჩა რამდენჯერაც ბურთს მიიღებ და იმდენჯერ თვალები უცრემლიანდებოდა და აი ეგ შეუძლია რა რეალურად ფეხბურთს. რომ ყველა ასაკის, კატეგორიის და ინტერესის ადამიანი ესე გაერთიანოს და საათნახევრის მანძილზე ტიპებს სხვა არაფერი არ აინტერესებთ. არჩი მაგარია რა. აი პრინციპში შენ ეხლა ამ ყველაფერს რო გელაპარაკები, რაში გაინტერესებს? აქამდე თუ არ დაინტერესდი ფეხბურთით, არც მე არ დაინტერესდები და არც ეხლა არ დაინტერესდები, როგორც ეხლა მაშინ შოპინგ მოლი არ მაინტერესებს. და როგორ გიხარ მამა ჩემში რო იცოდე იგივე ტექსტებით, რომ მე გასტრონომს ვაკეთებ, უნივერმაღს ვაკეთებ. კაი რა მამაშო. აი. ეთერში ვართ? მოგესალმებით ამიგოებო, დღეს განსაკუთრებული გადაცემა, იმიტომ რომ დავარღვეთ ჩვენი ფორმატი და მოვიყვანეთ სტუმარი, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი ამბავი მოხდა. კერძოდ კრისტალბეთ ეროვნული ლიგაურის გუნდმა მიმინომ დაამარცხა ყვარლის გუშაგი. ეხლა მიმინოს გულშემატკივარს ნუ ეწყინება, მაგრამ ამას არავინ არ ელოდა დამეთანხმებით. და სწორედ ამიტომ დღეს ჩვენ მოვიყვანეთ სტუმრად ბატონი რამაზ რაზმაძე, მიმინოს მთავარი მწვრთნელი, მთავარი მოქმედი პირი და არ ვიცი, ყველაფერი მოკლედ ხო, არ დაგვავიწყდეს, ძალიან მნიშვნელოვანი და აღსანიშნავია ისიც, რომ ყვარლის გუშაგის მთავარი მწვრთნელი არის ადამიანი, რომელიც წლების განმავლობაში იყო ბატონი რამაზ რაზმაძის ასისტენტი და ამას დიდი შეხსენება არ ჭირდება, თუ რა მნიშვნელობის მატჩი მოიგო მიმინომ. მოგესალმებით, ბატონ რამაზ. მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბატონი რამაზი პირდაპირ თამაშიდან ჩამოვიდა და მოვიდა აქ, რაც დასაფასებელია და რაც ჩვენში იშვიათი მოვლენაა. ბატონ რამაზ, მე მაინტერესებს ემოციები. აი ხლა რა ხდება გუნდში? ყველა რომ ბედნიერია, ორი აზრი არ არის პერსონალი და ასე შემდეგ. თქვენ რა ემოცია გქონდათ, როდესაც ბოლო წუთზე ახალწვეულმა უნიჭიერესმა ვიტყოდი და ძალიან მაგარმა ფეხბურთელმა ვადაჭკორიამ შეაგდო გამარჯვების გოლი. და გუნდში შესანიშნავი განწყობა. ჩვენ ამ სეზონში ძალიან სხვა მიზნები დავისახეთ და ამ მიზნის მისაღწევად საკმაოდ კარგი გუნდი ჩამოყალიბდა.
და მე მიხარია, ბედნიერი ვარ. სიმართლე გითხრათ, რომ ამ ბიჭებმა ყველაფერი გააკეთეს ასე გუნდურობით, ერთად ყოფნით, მიზანმიმართულობით და აი ასეთი საოცარი შედეგი დადეს. მერა ბირო იყო ასისტენტობა რო შემომთავაზე, გახსოვს? ხო, მერე. კარჩი დავაზუსტე და ფეხბურთის სტადიონის გადაკეთება უნდა რესტორნად მოუვათ თუ კარჩი არ ვიცი. ხო და უარი ვუთხარი. უარი რატო უთხარი? იმიტომ რომ არ მინდა რომ ეგეთი რაღაცის ნაწილი ვიყო. აბა რა გირჩევნია რა ჩვენ თვითონ ნატაროთ ეფშები აგეთი კი? ხო რა არის მაგაში მეცუდა. არ ვიცი მომავალი. იმის გარდა რომ ასისტენტობა უნდა, მგონი ცოტა მეჩალიჩება და ხო და მიეძი და დაისვენებ მე შენც და ისი. იბილი, ხო? აიო. ჩემი აზრით მერაბი არ არის ადამიანი, ვინც შეიძლება რომ შეგავიწყდეს. მაგრამ თავარი აქ ის არის, რომ გავიგოთ შენ რა გინდა. საფეხბურთო კლუბ მინილოს ფეხბურთელსა და ადგილობრივ ფანებს შორის შეიქმნა დაპირისპირება, როგორც ხედავთ, მთელი ინვენტარი არის დაზიანებული. ახლა კიდევ მე მაინტერესებს, ხალბატონო, თქვენ თუ იცით რაიმე ამ ფაქტის შესახებ, ან თუ იცით იყვნენ თუ არა ნასვამები ეს პიროვნებები, ნასვამი ეს პიროვნებები. დიახ, მოგესალმებით. ეს პიროვნებები ნასვამები არ იყვნენ, იმიტომ რომ ძალიან მალე მოხდა ეს შელაპარაკება, 2 თუ 3 ბიჭი შემოვარდა, უცებ ატეხეს ჯერ სიტყვერი შეურაცხყოფა მიაყენეს ერთმანეთს, მერე ჩხუბზე გადავიდნენ, მერე დავეწეს ყველაფერი და ხო ხედავთ რა დღეშია ყველაფერი, მაგრამ მიზეზს ვერ გეტყვით, არაფერი არ ვიცი, შეიძლება ძველი რა მოხდა ლევან? მეც ვერაფერს ვერ გეტყვით. წარმოდგენა. დიახ, დიდი მადლობა, ჩვენ ვესაუბრეთ კვარლის რაიონის. შენც იქ იყავი? ჩვენ გვიჩვენს გამოძიება დაწყებული. მაგრამ მიძინა სავარაუდოდ. და არ უნდა გირეკა. ვის უნდა დაირეკა მიძინათ ხო ვიცხარ? დანარჩენებისად იყვნენ. მე რა ვიცი, რა დაკითხებს მოწყო? ვერ გავიგე. დაკითხებს. ტელევიზორით ვიგებ, რომ იჩხუბეთ და გამოძიება დაწყებული და მე გიწყობ და კიდე დაკითხებს. რა ჭირს ამას? რა გჭირს თვალზე? რავი, იჩხუბა, ვის გავს ნეტა? ჩემი ჩხუბის ადგილი მახავს. რავი, ტელევიზორში. მიდი მამა ჩაიცვი რა. რა გარ დაგავიდგე? ხო არა? ვითომ არაფერი არ მომხდარა? ნორმალურად ლაპარაკიც არ შეგიძლია. რას ვიშლი მეტა ნერვებს? აბა, მომიყვები შენი თვალის ისტორიას. არა. როდა? დედას ხომ მოუყევი უკვე. ეგ დედას მოუყევი, ჩემს არ მოგიყავი. რა მოხდა? ვიჩხუბი. ფეხბურთის თამაშის დროს? კი. ხო შევთანხმდით, რომ მოედანი რინგი არ არის. თუ გინდა შეგიყვან ბოქსი? ვინმეს თუ ვერ ეწყობ თამაშის დროს. გაიცალე რა უბრალოდ. აი? აი. მაგარი თამაში და მორჩა კონფლიქტიც არ მოხდება. შევთანხმდით? კი. აბა ვინ უფრო დიდ თავს ამოიყვანს? ახლა მივქარე რა. ძალიან მივქარე. მოვიდა კაცი და გეუბნება გუნდი იხურებაო. წადი რა დაჯექი სახლში რა მიხედე შვილიშვილებს. არა, ავიჩემე.
ეს უნდა მოვიგო, ის უნდა მოვიგო. მოიგო არა. შენ წაგიყოლია და ეს ბიჭებიც რა. არ ვიცი რა. როგორ თქო ბიჭო, რომ იურა მართალი იყო არა და რაც მითხრა, ყველაფერი ისე მოხდა რა. ლევანას მუხს არა დაადგა საშველი. კაცი ამდენი წელი ჩიხაში იჯდა, მეუბნება ეს როგორ აკავს გუნდშიო, ჩავსვი გუნდში და აგერა გააკეთა. გადაცემის ნახვა მინდოდა გუშინ ჩაწერაზე ვიყავ. ჩავხდე და არ ჩამერთვეს ტელევიზორი. ძალიან ცუდად მოიქცა. ძალიან ცუდად მოიქცა რა. ჯერ მოედანზე რა იქის რა ბიჭო, მე მოედნის გარეთ რა. არ ვიცი რა. Good. ისე ზაზა და ლევანი რომ არ ყოფილიყვნენ, ჩვენ ამ თამაშს ვერ მოვიგებდით რა. ვარიანტი არ არის. არც არავინ ფიქრობდა ჩვენს მოგებას. რაღაცა სასწაული მოხდა. ახლა ტყუილად ლაპარაკობ ხოლმე? ასიზა ვიღაცას ხომ უნდა უთხრა რაღაც. შენ ისე კარგი იყავ, მაგარი იყავ, გუდ. ზაზას ახლა 100%-იანი დისკვალიფიკაციას მისცემენ. 100%-იანი რა. ლევანა ფორმაში არ არის. მახარას მხარი აწუხებს. ეკიბა მითხრა, არაფერს არ ამბობს, თორე ძალიან ტკივაო. არ ვიცი რა. რამე თუ არ მოვიფიქრეთ, იქნება no football. No. Yes, football. Yes, football. მიშენა გაშენა ღმერთ. მოვიდნენ ბედოვლათები. აი. მოკლედ, ჩვენი კონცეფცია შედგება 3 ძირითადი ნაწილისგან. ეს ღია სივრცე, რასაც ხედავთ, არის სულ ხეში და იქნება ამფითეატრი. ძირითადი მოედანი, რომელიც იქნება სულ გამწვანებული და ხიდებით იქნება დაკავშირებული სხვა დამხმარე მოედნებთან და ეს ღია მოსასვენებელი სივრცე, რომელიც ასევე გამწვანებული იქნება და ნახევრად გადახურული. და თქვენი აზრის გვაინტერესებს ამ ყველაფერთან დაკავშირებით. პირველ რიგში მადლობა დიდი. მეორე რიგში გეტყვით ჩემ აზრს. ეხლა ეს პროექტი ესე ცალკე განყენებულად ძალიან კაი არის. შეიძლება იდეალური წერქვას, მაგრამ ორი მნიშვნელოვანი რაღაც არის გასათვალისწინებელი. ერთი ეს მწვანე საფარის მეტად შენარჩუნება მნიშვნელოვანი. და ეხლა ამ საფარის გადახურვა, მე მგონი არც იდეურად, არც ფინანსურად არ არის მომგებიანი და სწორი. და მეორე წარსული, რომ აქ იდგა სპორტული მოედანი და არ ვიცი რის ხარჯზე უნდა გავაკეთოთ ეხლა ის თქვა ამ ტრიბუნების სკამების ფრაგმენტი დავტოვოთ თუ ეს კარები დავტოვოთ. აი მანდ უნდა მოვიფიქროთ რა. დანარჩენი მე მგონი კაია. კი, შეიძლება. და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ. მადლობა პირიქით. კარგად. ვისაც ეკუთვნის მოვიდეს ჩემთან. რატო იკადრეთ უკადრებელი კაცებო? ბოდიში რამაც რა. აუგებრობა იყო რა. არ მაინტერესებს რა იყო, ვინ იყო, სად იყო, ვინ დაიწყო და ვინ დაამთავრა. ჩვენ ფეხბურთს თამაშობ და არა ჩხუბობანას. რა მაგალითს აძლევთ ახალგაზრდებს? აუ, არ უნდა წამოვსულიყავით იქ რა, გუნდთან ერთად უნდა წავსულიყავით ხო? რამა ჩემი ბრალი იყო.
დიდი ბოდიში. ძალიან უპასუხისმგებლოდ მოიქეცით, ამით გუნდით შეარწყვინეთ საკუთარი თავიც და ოჯახიც. შენ მაინც რა დაგემართა სამი შვილის მამას? არ იყო ჩვენი ბრალი, რამაც მოვიდნენ ატეხეს ერთი ამბავი გაგვაგიშე. აუ, რა მნიშვნელობა აქვს ახლა ამას? აქვს რამე მნიშვნელობა? არანაირი. ახლა ძალიან მატკიდეთ. იცი რამაც ბოდიში. მაშ რა ვიცი ამინდოდა რა სავიტეხი ეს კახეთი რა მეთქი ამდენი ხანი არ მინახავს სადღაც გავერთობით ერთად თქო ამდენი ხანი არ გინახივართ ბიჭო 2 წუთი არ გავიდა და იგივე ნუცას აეკიდე ეხა დავედი აი რა ავეკიდე ჩანჩქერი უნდა განახოლა შემჭა აუ და შენც მაგრად არ გინდოდა და სულ ზალი წაგათრია იმას რა აი ხუმრობა იქით იოს მანა რასაკვირია აგეოზივით სოლშული იყოს რა. მეგონი რომ უნდა გაურთხილდე მაგას. რა იყო რა მე ხო არ მიხარე. არა ბიჭო. აი მითხარი ახლა ხო იცი მე მაინც გავიგე. ეკასთან დამეზაბო პროსტა რა. სიუჟეტი ნახა. შენ სად იყავი რა. ისედაც რა ეს ბოლო პერიოდია მაგარი დაძაბულები ვართ რა. რაც გუნდში მოვედი. ნუ ვიცი მაგან ჩემგან ყველაფერზე უარი თქვა მომენტი რა ხო ხტები დიზაინერობა უნდა დაიკიდა იქ რაღაც არქიტექტურა იქიც დაიკიდა დაყვებოდა აქეთ იქით მე და დანის ჯო არაფერი რა ეს ერთი წელიც მალე გაივლის და დაალაგდება რა ყველაფერი რა ეგაც ხა არ არის შეუგნებელი გოგო აუხსნი გაიგებს მაგრამ აი პონტი აქვს რომ იმან რადგან ჩემი გამო ყველაფერზე უარი თქვა და მე დისკვალიფიკაცია რომ მომცეს და დაუბრუნდი სახში და დაულაგდით და რაღაც და იმ დღეს მაგას მეუბნება რა რომ შეგონი ადვილი იყო ჩემთვისო რომ აქეთ იქით დაყვებოდიო და ჟამის ხანს დანი მე ხა გაგიცნო აი ბიჭო ხა გაბრაზებულ მაგითხრა რა ინარაფე ნაში სულელი კაცი გავაფუჭე ყველაფერი შეშოშ აი რა შუაში ვარ ამდენი ხნის მერე კაცმა შანსი მომცა გუნდში დამაბრუნა მე კიდე რითი გადაუხადეს მოატარაკებ რა შენი ბრალი არ არის და ძალიან კარგად იცი სტადიონზე რაც მოხდა ხა იასნია რომ ჩემი ბრალი იყო მაგრამ მე აი ბარში რა მაქსიმალურად ვცადე რომ არ მეჩხუბა ეგ კი არა מחარ ამაც სტუმრად ვართო ბიჭო რაღაცა და ჩუგო გამოდგა მთვრალი მაინდა-მაინც რო გამოიქანა ძმა და დაეტაკა ამორკას თავის დაცვიანა და გადაიქნა გადააფრია მოვიქო მომიყევი აუ რა ჯანზეა მოძლის გავაჩერეთ და რამაზა მგებაზრა რამე ნერვიულობ შენზე რა პირობიც მაჩა მე გავუტულოთ რა სიხცხულია ხო ერთად მაგრამ ბატე ხა მამა ჩემაც ნახა სიუჟეტი მართლა რა აი არაფერი პანიკაში ჩავარდა რა შენ ეგოისტი კაცი ხარ რა მარტო საკუთარ თავზე ფიქრობ სხვა არავინ შენ არ გაინტერესებს მე კი მოვიდა და ჩამიხუტა და მითხრა რომ აღარ დამტოვო რა ხო იცი მე უშენოდ არ შემიძლია რა აი რომ მითხრა მომკლავო შენ აგრად ეხავს და ამ კაცთელი ცხოვრება ნერვიულობაში გავატარები აი არაფერი მურჩებს აღარ გინდა აქეთ იქიციერული შენ რო ვაფშე ფხიზელი იყო ვიღაცა მთვრალი აგეკიდებოდა რაღაცას გამოგტყობს ე ხო იცი რა ბედი მაგ სახშით რო დავჯდე ამას ვიღაცა უნდა მომადგეს და რაღაცა უნდა მოიწიო რა აი ატარაკებ არაფერი ცუდი ბედი არ არის გაივის ახლა ეს დისკვალიფიკაცია ფინალი გვაქვს მოსაგებოიც არის ვისე რა თამაში იყო ეს აა
შენ და ზენ და იმენა ხავი და ინიესტა იყავი შენ თუმცა მაგრა გაასო სამ მაგარი საიდან? ვინც დამიმტვრია იმან მიყიდა. დღეს მომიყვანეს კაფე. მე შეიძლება ერთი ეგეთი მამიკომეც და მეჯახოს. ერთი რაც უსტად უცე. რა მაგაც მაგრად უდგება შენზე. ხოდა საერთოდ ხა მობეზა და მათ შენი უში მონესახის და. ოი, ნელა, გამოსირებული. რავი და შენ თუ არ გინდოდა ეს კაი ცხოვრება და ფულები რა საიკიდე შუგარდები. ანუ ვაფშე საჩუქრებს რა პონჩი ერთმა მაშინ. ხალხო რა შუგარდები გაფრინე. ნე, ვაშე ყوارდა. და მაგ კაცის გარდა სხვა თემა არ გვაქვს საუბარაკო? შემოხედა კარგად ხარ. უეჭველიეგა შეუყვარდა. შემყარებია. просто მეგობრობ რა. აი მომიყავი, აბა რა შევდეთ. მეგობრობ, დავდივართ აქეთ-იქით. ცუდი ტიპი არ არის, საინტერესო ტიპია, დროსაც კარგად ვატარებ და რავი. რაღაც კონჩი მევასებ. აი მიდი ხა მოყევი ყველაფერი სად დადიხართ რა შევდეთ როგორ ხართ რა ხდება. არაფერი. საინტერესო მასტია მართლა. რავი ხა თუ შეგიყვარდა, ასაკს მნიშვნელობა არ აქვს და არ დაგვიმარო. ხო ხო არ შემყარებია. просто მეგობრობ ადამიანთან და თქვენ რატო გონიათ რომ ვისენაც მეგობრობ ყველა მიყვარს რა გოგოს და ბიჭის მეგობრობა მამნამ არის მეგობრობა სანამ ამას გოგო მოინდომებს თორე მე გადაიზდება მხარა სექსში ტიპილი ხარ მაგრამ ხო ისე შენ ადგილას რა ვიყო ქორწინებამდე მაინც არ მიცანი რა კაცინეთ მაგრეჟევით არის ხა ქონდა რამე? აი დამანებე რა თავი. მაინც გავიგე. რა? შინაგასაფრა სამინისტრო ბატონოზე დაკავებული ხარ წამოხარ. კარგი, მოვდივარ. რა ხდება? რაზო რა? მანქანაში აი, მოვდივარ, ნუ მეჯიკავები. მოყვები, ერთი წამი, ძმაო, ეტყვი რაღაცას. მამა ჩემს უთხარი რომ ბაზაზე ვარ რა, არ უთხარ დამიჭირე. აი, ჯდები ძმაო, ჯდები რა. არტყი ბაბუ დაარტყი და შენ გენაცვალე შენ ახლა მარცხენათი ბაბუ მარცხენა ფეხი დაარტყი მარცხენა ფეხით ჰა მარცხენათი დამირთი ოჩა ვაჯიში გინდა და გაბოგივა ბაბუ გაბოგივა ბაბუ მიდი გამიტანე ბაბუ გამიტანე ბაბუ რა იყო ბევო? ბაბუ, უეში. ვაიმე, რამას რა გჭირს?